ცოდვილ დედამიწაზე მხოლოდ ერთადერთი რამაა ღვთის ნაწყალობები და ეს სიცოცხლეა, ჩვენი თუ სხვათა. მაგრამ თავისთავად ღირებული სიცოცხლე არაფერია თავისუფლების გარეშე. ხოლო თავისუფლებას ყოველი კაცი თუ ერი, ვითარც ციხესიმაგრეს აშენებს თვითონ. მძიმე შრომით, ბრძოლით და მუდმივად იმისთვის მზადყოფნით, რომ დაიცვას იგი. დღეს ჩვენ, ქართველები, მილიონ უკრაინელ მეომართან ერთად ვდგავართ უკრაინულ ციხესიმაგრეზე, რომელიც ჩვენი და მათი სისხლითაა შედუღაბებული და ჩვენ ვიცავთ მათ თავისუფლებას და მათ თავისუფლებასთან ერთად ჩვენ თავისუფლებასაც. რამე თუ მტერმა მოახერხა და მოშალა ციხესიმაგრე, მოშალა მისი კედლები და დამცველთა მეციხოვნეთა გვამებზე გადაიარა, ჩვენც ჩემ ქვეყანასაც ვერაფერი ვერ უშველის. დღეს კი ამ გმირი ხალხის, უკრაინელთა დამოუკიდებლობის და თავისუფლების დღეა. მინდა მათ უსურვო გამძლეობა, სიმტკიცე და გამარჯვება. თავისუფლების გარეშე ადამიანი აღარ არის. გამარჯვება უკრაინას, გამარჯვება ჩემ სამშობლო საქართველოს. დიდება გმირ უკრაინელ ხალხს. დიდება გმირ ქართველ ერს.